მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით, უბრალოდ ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო, აი ეს ტარო, ულამაზესი, ასე თემაზე, როგორ განვითარდება მოვლენები. რასაც ვერ წარმოიდგენთ, როგორ განვითარდება მოვლენები და განვიხილოთ პირადი ურთიერთობა, თქვენი კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა და საერთოდ ზოგადად. როგორ ხედავს იმ სიტუაციას, სადაც იმყოფებით? როგორ განვითარდება მოვლენები სხვადასხვა მიმართულებით? თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Dacă videos bolomde, შეიძლება თქვენზე გაჟღერდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენ იყოთ ადამიანი, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. Ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ სიტუაციას ეხლა, რა სიტუაციაში იმყოფებით. Შეყვარებული ქალბატონი, გართმევთ ენერგიას ვიღაც, ხო? Ნახეთ, როგორ განევიულებთ, შეხედეთ. Ენერგო ვამპირი, ტიპიური. Შევხედოთ ახლა ეს ჯერ საუბრობ პირად ურთიერთობაზე. Რა გაგრძელება აქვს ამას შევეკითხოთ. Რა გაგრძელება აქვს ამას? Რა თქმა უნდა თქვენი მხრიდან დასასრული. Ნახეთ. Ამას დიდი ხნის გაგრძელება არ ექნება აი ამ ურთიერთობას. Იცით რა არის? Ამ მამაკაცის მხრიდან სურვილი არ არის. Ჩამქრალია სურვილი. Მაგრამ თქვენი სურვილი ჩანს. Ai a mama gatis pridan, taurdeba es urtiertoba, misi grznoba. Vnahot shevhedot erti rogormoson samparos es urtiertoba tkventvis. Mimgoni es uprots arsulzia saubari. Rogormoson es urtiertoba samparos. Es ari avanqopuri urtiertoba, ragats chamosaqalibebeli, ragats reabilitatsia, reanimatsia ro sjirdeba, ragats ai iseti. A mama gas tavisi tavi miachnia. Როგორც იცით რა, ძალიან დიდი წარმოდგენა აქვს თავის თავზე, როგორც მაგი ისე ჩანს. Ძალიან დიდი წარმოდგენა აქვს თავის თავზე და ძალიან მოსწონდა ეს ურთიერთობა და ძალიან მოსწონდა ის, რომ თქვენ შეგაყვარათ თავი. Მოდით ნახოთ ახლა როგორ ხედავს თქვენს ახლანდელ მდგომარეობას, თქვენ სიტუაციას, რა იქნება, როგორ იქნება და რანაირად იქნება. Situația, როგორ განვითარდება და ასე შემდეგ. Რა იქნება, როგორ იქნება, რანაირად იქნება. Თქვენ აწმყოში, როგორ ხედავთ პირადი ურთიერთობა? Პირადი ურთიერთობა არის დარდი, ფიქრი. Dardi pikri, pirad urtiertobasan dakavshirebit, daojakhebasan dakavshirebit, datsqvilebasan dakavshirebit da khtisparveloba chemokargo. Khtisparveloba gakht. Vigatsaze gefikrebat. Aba shevkhedot erti. Mimdinare tsels rogor khedavs tkens urtiertobas, tkens pirad sakitkhebs. Mimdinare tsels rogor khedavs tkens pirad sakitkhebs, saubrobt tkens dgomareobaze, pirad sakitkhebze atmqoshi. Მიმდინარე წელი და თქვენ აწყოში. თქვენზე არის შეყვარებული ვიღაც. Დარდიანი ეფიქრება თქვენზე. Ოცნებებშია. Მარტოა ეს პიროვნება და ეფიქრება თქვენზე. Ნახეთ რა დღეშია. Ამას შეხედეთ. Რა დღეშია. Მარტოა. Aravin ro ara interesebs tkvens garda. Nakhet ekhla ra khdeba. Tsina urtiertobashi. Mamakatsi geqvardat tkven. Magram ekhla mamakats uqvarhart tkven. Rogor itsvleba qvelaperi gesmit? Rogor itsvleba? Ai ak chanhart tkven, dardiani da fikriani. Ragatsas vershvelit am urtiertobas, ragatsa gamosavale ginda monakhot. Es katsi tavis mkhriv dardiania tkven aket dardobt. Aba შევხედოთ ერთი როგორ ხედავს მომავალში თქვენს პირად ურთიერთობას, როგორ ხედავს?
აქ ჩანს რაღაც ბევრი ადამიანის ჩარევა, იცით, ამ ურთიერთობაში ბევრი ადამიანის ჩარევა ჩანს. თითქოს მოძრაობა, მოძრაობა, ლაპარაკი, შვიდიანის კვერთხები, ლაპარაკები ჩანს, იცით, ამ ურთიერთობაზე ბევრი ბევრი ლაპარაკი. Თითქოს ვიღაცებს არ უნდათ, თითქოს ვიღაცებს უნდათ, მაგრამ უფრო მეტად არ უნდათ. ეწინააღმდეგებიან ამ ურთიერთობას. Мамакаци, რომელიც დაკარგულია ამ გრძნობაში. Ამას შეხედეთ. დაკარგულია გრძნობაში. Ხედავს გამოსავალს, მაგრამ ვერც ამ ვერ ამჩნევს ამ ყველაფერს. Ვერ ამჩნევს, იცით, იმდენად არის დაბნეული. Ჩანს გზა და მისი ნაბიჯები, ნახოთ აბა მისი ნაბიჯები. Ნახეთ მისი ნაბიჯები. Როგორც ეტყობა, აი ეს ურთიერთობა არის დაპაუზებული, რაღაც გარკვეული პაუზის მერე, რაღაც გარკვეული პერიოდის მერე ამ ადამიანის ნაბიჯები ჩანს და ძალიან გახარებულია, რომ ისევ არის ამ ურთიერთობაში. Აი, ბატონო, გახარებული კვერთხთან ერთად, ამას შეხედეთ. Მოზღვაებული ენერგია. Ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას, ტარო როგორ ხედავთ ახლა, რანაირად ხედავთ ახლა და ასე შემდეგ. ახლა ვნახოთ თქვენი კარიერა, ფინანსური ბიზნესი, როგორ ხედავთ ახლა და მომავალში და წარსულშიც. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები შევხედოთ. ამოხვედით როგორც თასების დედოფალი, მაგრამ შეყვარებული. Იცით, ეს გრძნობა გიშლით ხელს, გიშლით ხელს თქვენ მუშაობაში. Гишлит ашкарат гишлит хэлс რომ ფინანსურად იყოთ ძლიერი, რომ კარიერულად იყოთ ძლიერი, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ფიქრობთ ამაზე. ემოციური გარღვევა, ემოციური გარღვევა მამაკაცისკენ მიდის ენერგიები, მაგრამ ნახოთ ახლა ამ დროს ეს მამაკაცი რა შვება, ისევ და ისევ აი ამ კარიერაშიც ტრიალებს თქვენი პირადი საკითხები. ვინ არის თქვენ ცხოვრებაში აი ეს ფულიანი მამაკაცი, ვინ არის ფინანსურად ძლიერი? Ამოვიდა როგორც მონეტების მეფე. Შეიძლება ეს მეუღლე იყოს თქვენი, ან და საყვარელი მამაკაცი, ვიღაც ფინანსურად ძლიერი მამაკაცი ჩანს. Ვნახოთ აბა, რას ფიქრობს ეს მამაკაცი თქვენზე, როგორი გრძნობებით არის თქვენს მიმართ. ღვთისმფარველობა ამოვიდა, ღვთისშეწევნა მისი მხრიდან. ღვთისმადლი მისი მხრიდან. Ეს როგორი სიტუაციაა, ისეთ რომელ ტოტზედაც როზის ადამიანი და იმ ტოტს რომ ჭრის. Თქვენ არ უნდა მოჭრათ ეს ტოტი. Ალბათ თქვენი გრძნობები ვნახოთ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. თქვენი გრძნობები. თქვენ თავისუფლების მოყარე ხალი. Რაღაც მთლიანად ვერ ვიტყოდი რომ დიდი გრძნობები იყო და აი ამ ფინანსურად ძლიერი მამაკაცის მიმართ. Აი ნახეთ, თქვენი დაბნეულობა ჩანს. Arastori nabijebi, arastori midgoma am urtiertobis mimart. Magram minda gitkhrat rom ghtisparveloba. Tken unda iqot ai am mamakatsdan da ar ari ak ori azri ar arsebobs rom tken unda iqot am mamakatsdan, imetoro am mamakats tken uqvar khart zalian. Misi sulieri tkivili ra aris. Ra aris misi sulieri tkivili da arstan dakavshirebit aris. Ratkma unda siqvalutan dakavshirebit da თან ამავე დროს ნახეთ რა მოვიდა, ექვსიანის ხმლები. თქვენთან ერთად ოჯახი, ესე იგი ასეთი სიტუაცია, მდინარის ერთი მხარე ჩანს, რაღაც ცოტა ისეთი მღელვარე და მეორე მხარეს გადასვლა. აი მეორე მხარეს თითქოს გადადიხართ, სადაც არის მშვიდობა, სადაც არის უფრო მეტი დაწყნარებული დინება, ასე ვთქვათ. ვიღაცა პიროვნება, რომელიც გასვლას აპირებს თქვენი ცხოვრებიდან, ძალიან ცივად დგას თქვენთან მიმართებაში, ძალიან დარდიანია თქვენთან მიმართებაში. ესეც მამაკაცია და მისი ნაბიჯები ძალიან ისეთი სულველური იყო თავიდანვე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ ძალიან წინდა უხედავი იყო. ნახეთ, ის ფიქრობს დარჩენას ამ ურთიერთობაში თუ გასვლას. მოკლედ თქვენ თქვენი ცხოვრება გაქვთ და ამ პიროვნებას კიდე თავისი ცხოვრება. ვიღაც ორი მამაკაცი ჩანს თქვენ ცხოვრებაში. Ერთი რომელთანაც ხართ, აი ეს ფინანსურად ძლიერი მამაკაცი და მეორე რომელიც იმყოფება თქვენ ცხოვრებაში. მისი ცრემლები, მისი დარდი ამოდის.
იმიტომ რომ გადის თქვენი ცხოვრებიდან და სხვადასხვაგვარად მისი სივრცე ჩანს აი ასე ავანტოპურად რაღაც პრობლემებშია ის მეორე მამაკაცი პრობლემური სიტუაცია მისი ფინანსური და აგრეთვე ჯანმრთელობის პრობლემები ღვთისმადლი ამოდის თქვენზე ერთჯერადად ძალიან დიდი ღვთისმადლი ფინანსური შეწევნა აი ეს უნდა გამოიყენოთ მოდით ახლა შევეკითხოთ ჯანმრთელობა თქვენი თქვენი ჯანმრთელობა როგორ ხედავს თქვენს ჯანმრთელობას და ბოლოს დაგვრჩება ერთი შეკითხვა თქვენი ჩანაფიქრი და ასე დავასრულოთ თქვენი ჯანმრთელობა თქვენს ჯანმრთელობას როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო შევეკითხოთ თქვენ ჯანმრთელობას ყველაფერი კარგად იქნებოდა თქვენ რომ არ ფიქრობდეთ ამ პიროვნებაზე მამაკაცზე გეკნებოდათ მშვიდობა ყველა მიმართულებით, მაგრამ გეფიქრებათ ამ მამაკაცზე. ძალიან ემოციური ხართ, ძალიან დაარტიანი ხართ ამასთან დაკავშირებით. ათიანის კვერთხები ჩანს. არ გამოდის ამ მამაკასთან თქვენი ურთიერთობა და ამასთან დაკავშირებით თქვენი დარდი ჩანს აი. შეხედეთ. კარგით, ეს ემოციური ფონი. Ну თუ შეიძლება რომ ჩაითვალოს ავანტყოფობად. Da, ნახოთ თქვენი ჩანაფიქრი ახლა მომავალში რა იქნება, როგორ იქნება და რანაირად იქნება, საუბრობთ ამ თემაზე. Რა იქნება, როგორ იქნება, რანაირად იქნება. Იშლება თქვენთვის სალვადორ დალის ტარო. Მომავალში თქვენი ჩანაფიქრი. Რასაც თქვენ გეგმავთ. Რასაც თქვენ გეგმავთ, გეგმავთ რაღაცას. ნახეთ ფინანსებთან დაკავშირებით გეგმავთ რამე ეს. Ამას შეხედეთ, ათიანის მონეტებია, დიდი გამართლება. Შეიძლება ეს ფინანსები იყოს, შეიძლება პირადი საკითხები იყოს, დიდი გამართლება, დიდი ბედნიერება. Შეგიძლიათ დასკრინოთ და გადაიღოთ ეს არკანი. Თითეული არკანი არის უნიკალური ინფორმაციის მატარებელი. ეს არის ძალიან წარმატებული არკანი, მინდა გითხრათ, ძალიან. Და შეიძლება უზარმაზარი დიდი სიხარული მიიღოთ, მოვიდეს თქვენ ცხოვრებაში და ძალიან გთხოვთ, რომ გაწონა სწორდით და ისე მშვიდობიანად მიიღეთ. Არის საუბრობთ ბევრი. Აი ამ წარმატებაზე, ამ დიდ სიხარულზე, შეიძლება შეეხოს თქვენს პირად საკითხებს, თქვენს კარიერას, მოკლედ რაღაცა მიმართულებით მოდის ძალიან დიდი სიხარული. მოდის მომავლიდან. ცოტა ისაუბრეთ, ცოტა გაუფრთხილდით, რომ დიდხანს იყოს, ჭკვიანურად გამოიყენეთ ეს პერსპექტივა, რომელიც აი ასეთი პერსპექტივა ძალიან იშვიათად მოდის ადამიანთან. მოკლედ ასეთი ინფორმაცია იყო. Ai ეს კარტი ისევ და ისევ გაჩვენეთ, დასკრინეთ, შეინახეთ. Გადაუღეთ ფოტო ანუ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება. Საუცილებელია, როცა ასეთი ძვირფასი ინფორმაცია მოდის თქვენთვის. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დაალაიქეთ ვიდეოს ქვემოთ, დააწკაბეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანი პირველ რიგში თქვენთვის, ტაროსთვის, რომ უფრო ზუსტად იმუშაოს. Ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა უგესურებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, თქვენს თვალწინ მოხდება ეს ტაროს გაშლა, თქვენს თვალწინ. Უშუალოდ თქვენ დასვათ ტაროსთან შეკითხვებს. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 599577343 WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, რომელი აპლიკაციაც გაწყობთ. დამირეკეთ და გავშალოთ ტარო. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი მომავალი ქონოდეთ. მომავალში ყვედრამდე.